მოგესალმებით. ალბათ ღირსების საკითხია იყო ქოლმაგი საკუთარი ქვეყნისა და გუშაგი კულტურული საგანძურისა. ამ კარს მიღმა ექვთიმე თაყაიშვილის გზა. დღეს ბიომეტრიის მეგზური ქალბატონი ნინო მამარდაშვილია. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო, ძალიან დიდ მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გვითმობთ დროს და გვაძლევთ საშუალებას გავეცნოთ ამ უნიკალურ ისტორიას, რომელსაც ბიომეტრიის მაყურებელს შევთავაზებთ ერთად. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პერსონალური ემოცია მინდა გამიზიაროთ და გავზიაროთ ჩვენს მაყურებელს. თქვენთვის რა არის კულტურული მემკვიდრეობა, კონკრეტულად თქვენი ემოცია? ყველაფერი ის, რაც შეუქმნია ქართულ გენს. საუკუნეებიდან მოდის ეს. უხსოვარი დროიდან, უძველესი ერი ვართ, საამაყო გვაქვს ძალიან ბევრი რამ და სწორედ ეს არის ჩემთვის კულტურული მემკვიდრეობა, განსხეულებული იმ განსში, რომელიც ჩვენ ექვთიმე თაყაიშვილმა ჩამოგვიტანა, განსხეულებული ჩვენ ფოლკლორში, ჩვენ ცეკვაში, ჩვენს სიმღერაში, მრავალხმიანობაში, განუმეორებელში და ყველაზე მთავარი მე მაინც მინდა ვთქვა, რომ ეს არის ქართველი კაცი. ქართველი ადამიანი, რომელშიც ის ჯიში, ის გენი არის ძალიან ძლავრად და მე დარწმუნებული ვარ, რომ არ უწერია ამერს წარწმედა და გადაშენება. ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული და ამის საფუძველს მაძლევს თუნდაც დღევანდელი ქვეყანა, საქართველო, ჩვენი ახალგაზრდობა, ჩვენი მომავალი თაობა. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ დავსვამ კითხვას ვრცელი პასუხის მოლოდინში. როგორი იყო გზა ვაშლოვანის 6 ნომრამდე? ექვთიმე თაყაიშვილის გზა წმინდანობამდე იყო ძალიან რთული და ეს სირთულეები იწყება მისი დაბადებიდან. ის დაიბადა გურიაში 1862 წელს და მისი ბავშვობა იმით გამოირჩევა, რომ ექვთიმე თაყაიშვილი ძალიან ადრე დარჩა მშობლების გარეშე. ჯერ დაეღუპა მას დედა და შემდეგ ძალიან მალე მამაც გარდაიცვალა. უდედოთ და უმამოდ დარჩენილი ბავშვის ცხოვრება ბუნებრივია, ადვილი არ იქნებოდა, მიუხედავად იმისა, რომ მას ყავდა მაინც მრავალი გულშემატკივარი. განსაკუთრებით შეიძლება გამოიყოს მისი და, რომელმაც დიდი ამაგი დასდო ექვთიმე თაყაიშვილს. შეგვიძლია გადავიდეთ მისი ცხოვრების უკვე შემდგომ პერიოდზე, როდესაც ექვთიმე თაყაიშვილმა მიიღო ძალიან კარგი განათლება პეტერბურგში და მთელი მისი ცხოვრება მან ქართული სულიერების, ქართული მეცნიერების განვითარებას მიუძღვნა. ექვთიმე თაყაიშვილი საზოგადოებაში მაინც უფრო დამკვიდრებულია, როგორც ქართული განძის მცველი. და ამით მე ვფიქრობ, რომ ცოტა იჩრდილება ის სამეცნიერო მოღვაწეობა, უდიდესი ღვაწლი, რომელიც ექვთიმე თაყაიშვილს მიუძღვის ქართული მეცნიერების წინაშე. ძალიან მრავალმხრივია მისი ეს მოღვაწეობა. მაგრამ ყველაზე უფრო დიდი სატანჯველი, შეიძლება ითქვას, ექვთიმე თაყაიშვილმა სწორედ მას შემდეგ მიიღო და განიცადა, როდესაც უდიდესი პასუხისმგებლობა დააკისრა მას ქართველმა ერმა. და ეს პასუხისმგებლობა არის ქართული საგანძურის მოვლა პატრონობა. მას უწოდეს საქართველოს მეჭურჭლე ფუხუცეს. ნამდვილად აქედან იწყება ის ურთულესი ეკლიანი გზა, როგორც თქვენ ძანეთ, რომელიც ექვთიმეს წილად ხვდა და ღვთის განგებით სწორედ აი მან ეს უდიდესი ტვირთი ძალიან საპატიოდ და ძალიან დიდი მორალური კრიტერიუმებით გაიცვა, უდიდესი ღირსებით და დღეს იმიტომაც ის არის საქართველოსთვის განუმეორებელი ადამიანი, ზნეობის მაგალითი და მცველი ქართული საგანძურისა. ქართული საზოგადოება ნამდვილად არ იცნობდა ექვთიმე თაყაიშვილის ღვაწლს.
მაგრამ შემდეგ ჯერ კიდე საბჭოთა ეპოქაში შესაძლებელი გახდა, რომ ექვთიმეს ღვაწლზე ესაუბრათ და გადაიღეს დოკუმენტური ფილმი. გაბედეს. დიახ, ძალიან გაბედულ ადამიანებს უნდა შევეხო ახლა, რა თქმა უნდა, და ისინი ნამდვილად ამას იმსახურებენ. ბატონი რევას თაბუკაშვილის და გურამ პატარაიას ფილმი. მე შემიძლია ვთქვა, რომ ფართო საზოგადოება ექვთიმე თაყაიშვილი მაინც ამ ფილმიდან გაიცნო. რა თქმა უნდა, ექვთიმეს სახელი საქართველოში ყოველთვის იყო, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ვამბობ უფრო დიდი რაოდენობის ადამიანებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ფართო აუდიტორიას და საზოგადოების დიდ ნაწილს. ეს მართლაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც ამ დიდმა რეჟისორმა, დიდმა ოპერატორმა გადადგა ამ მიმართულებით და ამის შემდეგ არაერთი ფილმი არის გადაღებული. არ არსებობდა საქართველოში, ასევე უნდა ვთქვა, ექვთიმე თაყაიშვილის მუზეუმი. და ეს მუზეუმიც კი, რომელსაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ეს არის მემორიალური ოთახი ექვთიმე თაყაიშვილის, სადაც მან გაატარა თავისი სიცოცხლის უკანასკნელი წლები. ანუ ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ბატონო. ჩემთვის ეს ძალიან დიდი პატივია, რომ მე მქონდა შესაძლებლობა, რომ აი ესეთ დიდ სახელს შევხებოდი და ამბენად მე ვთვლი ჩემთვის ეს ამას ღვთისწყალობად და უდიდეს პატივად, რა თქმა უნდა. აი ამ სახლში სწორედ და გააგრძელა ცხოვრება ექვთიმე თაყაიშვილმა ემიგრაციიდან დაბრუნების შემდეგ. და აი ესეც მხოლოდ 2003 წელს მოხერხდა, რომ პირველი აი კუთხე, რომელიც ექვთიმე თაყაიშვილთან იყო დაკავშირებული, რომ ყოფილიყო საზოგადოებისთვის ცნობილი და შესაძლებლობა ქონოდა სტუდენტებს, სკოლის მოსწავლეებს და უბრალოდ საზოგადოებას, რომ ენახათ ის ადგილი, სადაც თავისი სიცოცხლის უკანასკნელი წლები გაატარა ექვთიმე თაყაიშვილმა. შემდეგ ჩვენ მოვახერხეთ და უკვე 2010 წელს მის მშობლიურ სოფელ ლიხაურში დავაარსეთ ექვთიმე თაყაიშვილის მუზეუმი, შემდეგ ის გადავეცით მუნიციპალიტეტს ოზურგეთის და დღესაც ძალიან ესეთ კულტურის კერაა, ნამდვილად შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ იქ იკრიბებიან ახალგაზრდები, ტურისტები, ჩამოსული სტუმრები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან და მათ აქვთ შესაძლებლობა, რომ ექვთიმე თაყაიშვილის ღვაწლს ადგილზე გაეცნონ. და ალბათ განსაკუთრებული სიამაყით ივსებიან გურულები, როდესაც აცნობენ. გურულები ნამდვილად სიამაყით ივსებიან და მათ აქვთ საამაყოდ ნამდვილად საქმე, იმიტომ რომ ექვთიმე თაყაიშვილი არის სწორედ იმ კუთხის შვილი. როდესაც ჩამოყალიბდა და შედგა ეს დამოუკიდებელი საქართველო, განთავისუფლდა თავისი რუსული იმპერიის კლანჭებიდან, ახალმა მთავრობამ ეკლესიებიდან დაიწყო იმ უძვირფასესი ხატების და საეკლესიო ნივთების შეგროვება, რა თქმა უნდა სრულიად კეთილშობილური მიზნით, რომ მათ თავისი ადგილი დაემკვიდრებინათ მუზეუმში. ეს არ იყო მარტივი პროცესი. თუ ამ გადასახედიდან ახლა თუ ვიტყვით ჩვენ, ხო? შეიძლება მაშინ ძალიან მწვავე იყო. რატომ მუზეუმში? დიახ, ბუნებრივია. შეიძლება ეკლესიისთვის ძალიან მწვავე იდგა მაშინ ეს საკითხი და პატრიარქიც ძალიან განაწყენებული იყო, მაგრამ დღევანდელი გადასახედიდან, რაც ჩაიდინა კომუნისტურმა რეჟიმმა, შეიძლება ეს ყველაფერი განადგურებულიყო. აი კიდე ერთი ფაქტი მინდა მე რომ აღვნიშნო. როდესაც შემოვიდა ეს საბჭოთა ხელისუფლება და ნახეს რომ მუზეუმში უკვე აღარიყო ეს ქართული საგანძური, რუსეთში დაცული ქართული ნივთები, უძვირფასესი განძეული, რომელიც ინახებოდა მოსკოვის და პეტერბურგის მუზეუმებში, აი ეს ნივთები დაბრუნდა საქართველოში. და დაიწყო ახლიდან შეგროვება ქართული საგანძურისა. და ეს ყველაფერი თავს იყრიდა მუზეუმებში, ბუნებრივია. ასე რომ თუ დღევანდელი გადასახედიდან ვიმსჯელებთ, აი ის რომ ქართული განძი გავიდა საქართველოდან, აი მწვავე პერიოდს გადაურჩა, დღევანდელი შედეგით მე მგონი არის ძალიან დადებითი მოვლენა. დევნა აღმოჩნდა პრევენცია ერთგვარი. დიახ. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან ძიმე გზა გაიარა ქართულმა
საგანძურმა. ქართული განძის ოდისეას ეძახის სიმონ ჯანაშია, აი ამ პროცესს, რაც გამოიარა ქართულმა განძმა. ეს არის ჩვენი ისტორიული მეხსიერება, ბუნებრივია, რომელიც, აი რაც არ უნდა ვთქვათ, როგორი ეპოქაც არ უნდა დადგეს, როგორიც არ უნდა იყოს ტექნიკური პროგრესი, მიუხედავად ამისა, აი საგანძური თითოეულ ქართველში ჩვენ ისტორიულ მეხსიერებაში არის დალექილი და ნებისმიერ დროს ის თავს იჩენს. თუნდაც აი თანამედროვე ეპოქა ავიღოთ, ეხლაც არა, გონია რომ ახალგაზრდა თაობა თითქოს რაღაც დისტანცირებულია ამ პროცესებისგან, ჩვენ ვხედავთ, რომ არ არიან ხოლმე ისინი დისტანცირებული ამ პროცესისგან. და ეს ეროვნული სიამაყე იმდენად მნიშვნელოვანია და იმდენად დიდია თითოეული ადამიანის შინაგან სამყაროში ისეთი დიდი ადგილი უკავია, რომ ბუნებრივია, რომ არ უწერია მას სიკვდილი და ეს პროცესი ნამდვილად არის უწყვეტი. მე ახალგაზრდებთან მიწევს ურთიერთობა, ვარ ლექტორი და მოხიბლული ვარ ქართველი ახალგაზრდები. და ვერასდროს ვეგუები, როდესაც ვინმე ცდილობს, რომ დააკნინოს ეს ახალგაზრდობა. არავითარ შემთხვევაში ისინი არიან ძალიან ღირსეული ადამიანები, მოწყურებული თავის სიახლეების შეძენის, მაგრამ ამაყები ყოველთვის თავიანთი ისტორიით. იცით რა, აქვე უნდა აღინიშნოს ერთი რამ. მხოლოდ ექვთიმე თაყაიშვილი, მიუხედავად თამისი აი ესეთი დიდი მოწადინებისა, დიდი სურვილისა, რომელიც აი ესეთი დიდი უდუნებით უფრთხილდებოდა, ნახევრად მშიერი, მისი მეუღლე ნინო პალტარაცკაის ულამაზესი არაჩვეულებრივი ქალი, რომელიც იყო პიანისტი, მუნჯი კინოს გამხმოვანებელი იყო. როგორ მუშაობდა, წარმოგიდგენიათ, იმისთვის, რომ მათ თავი გაეტანათ. და მიუხედავად ამისა, ექვთიმე თაყაიშვილი კიდევ ცდილობდა თავისი აი რაღაცა გროშებით, ასე ვთქვათ, რომ გაემდიდრებინა ეს განძი. გადიოდა დღეები წერს მოგონებებში, რომ სადილი შესაძლებლობაც არ ჰქონდა. რა თქმა უნდა, მათ ისინი ძალიან ხელმოკლე ცხოვრობდნენ და აი აქ ჩვენ წინ არის დღიური, რომელსაც აწარმოებდა ნინო პალტარაცკაია. ეს არის ყოველდღიური ხარჯი. მათი ესეთი პატარა ოჯახისა, მოგეხსენებათ, რომ მათ შვილი არ ყავდათ, ბიოლოგიური შვილი არ ყავდათ და არც ემიგრაციაში არ წაუყვანიათ თავისი აღზრდილი ლიდა. 1926 წელს ქართული ემიგრაცია, ანუ დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობა, ასეთ წინადადებას მიიღებს ნიუ-იორკის მუზეუმიდან, მეტროპოლიტენ მუზეუმიდან, რომ ქართული მინანქარი წაიღონ და გამოფინონ ამერიკაში. 150 წლის იუბილეა. ერთი ეს შეთავაზება და მეორე შეთავაზება არის ბრიტანეთის მუზეუმიდან, სადაც მათ აინტერესებს რაღაც გარკვეული ნაწილი ამ განძისა. სამაგიეროდ არის დიდი შეთავაზება. ზურა ბავალიშვილი აწარმოებს ამ საუბარს. დიდი შეთავაზება, რომ ამ განძს დაიცავენ ყოველგვარი სასყიდელის გადახდის გარეშე, ანაზღაურების გარეშე შეინახავენ და ასევე პირდებიან, რომ ექვთიმე თაყაიშვილის ნაშრომებს გამოსცემენ. ხაზინიდან რაც წაიღეს, ოქრო და ვერცხლის, ბუნებრივია, ლევილის საკითხი, ლევილის საკითხი და ის თანხა აღარ არსებობს უკვე. მათ უწევთ თავის გატანა, უჭირთ ძალიან, რომ განძი შეინახონ. ურთულესი პროცესია და გადარჩენის გზა ავალიშვილი ასე თვლის, რომ აი წავიდეს, თქვათ, ასეთ კომპრომისზე, გადასცეს მათ საგამოფენო, თუ არ ვცდები, ქსნის საგანძური აინტერესებთ მათ, რომ გამოფინონ ბრიტანულ მუზეუმში. მაგრამ ექვთიმე თაყაიშვილი ძალიან დიდ წინააღმდეგობას გაუწევს და არ დაეთანხმება და რა თქმა უნდა, მისი სიტყვა იქნება გადამწყვეტი. მაგრამ კიდევ დიდი წინააღმდეგობები შეხვდებათ მათ. ერთი წინააღმდეგობა, ალბათ იცით თქვენ, როდესაც დადიანები ითხოვენ, სალომე ითხოვს, რომ ეს გადასცენ მათ ეს განძი და სასამართლო პროცესი მიმდინარეობს და აქაც გაიმარჯვებენ. და მეორე ურთულესი რამ ხდება, რაც შეიძლება ითქვას ფართო საზოგადოებისთვის დღემდე არ არის ცნობილი და ახლა მე გეტყვით რა ხდება. 1922 წელს
გაფორმდა სამშვიდობო პაქტი საფრანგეთის მთავრობასა და საბჭოთა კავშირს შორის. 1893 წელს უკვე ხდება რატიფიცირება ამ ხელშეკრულებას. ხელშეკრულებაში გათვალისწინებულია, რომ ყოველგვარი წინააღმდეგობა ერთ-ერთი სახელმწიფო, რომელიმე სახელმწიფოსი, მაგალითად საფრანგეთის ტერიტორიაზე საბჭოთა კავშირის საწინააღმდეგო რაც არის და საფრანგეთში რასაც თქვათ საბჭოთა კავშირი ეწინააღმდეგება, აი ეს უნდა იყოს განეიტრალებული. ასეთად მიიჩნევა დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობა, რომელსაც აქვს თავისი დიპლომატიური წარმომადგენლობა პარიზში. და აი ამ პაქტის გამო ეს დიპლომატიური ურთიერთობა საქართველოს დამოუკიდებელ ეროვნულ მთავრობასა და საფრანგეთის მთავრობას შორის არსებობას წყვეტს. ეს ახლა რას ნიშნავს? შესაბამისად, ეროვნულ მთავრობას იქ აღარ ცნობენ და მათი უფლებები ამ ქართულ განძზე უკვე ანულირებულია. დია ბათილია. და აი აქ ხდება ასეთი რამ. საქართველოს მთავრობა დაასაბუთებს, რომ ამ განძზე უფლება მოსილება გადაეცეს ეფთიმე თაყაიშვილს. და მართლაც გადაეცემა 1924 წლიდან ეს უფლება მოსილება ეფთიმე თაყაიშვილს და აქვე ერთი მნიშვნელოვანი რამ. სწორედ ამ დროს პირველად მოხდება ქართული განძის აღწერა. 2014 წელს კულტურის სამინისტრომ გამოგზა წიგნი დიდი ეფთიმე და იქ არის შესული. ფასდაუდებელი ინფორმაცია, უმეტეს მადლობა, ძალიან საინტერესო. და 1924 წლიდან უკვე პირადად ეფთიმე თაყაიშვილი არის ამ განძის მცველი. განძის აღწერილობა არის უკვე შედგენილი და უკვე როდესაც დადგება საკითხი 1945 წელს უნდა დაბრუნდეს ეს განძი. მაგრამ აქვე უნდა აღინიშნოს. დამოუკიდებლად ეფთიმე თაყაიშვილი ამას ვერ გააკეთებს და აქ უნდა ჩემი დამოკიდებულების მიუხედავად უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ სტალინი მონაწილეობს ამ განძის დაბრუნების საქმეში. თქვენთვის ცნობილია, რომ შედგა შეხვედრა დეგოლსა და სტალინს შორის და აი ამ შეხვედრაზე გადაწყდა სწორედ ამ ქართული საგანძურის დაბრუნების საკითხი. ორი თვითფრინავით წამოვიდნენ. ერთში იყო განძი მოთავსებული, მეორე თვითფრინავში თვითონ ეფთიმე თაყაიშვილი, პეტრე შარია, შალვა ამირანაშვილი და ქართული დელეგაცია მოემგზავრებოდა. და ძალიან ცნობილია ეს ფაქტი, ის გადმოდის თვითფრინავიდან, ის დაემხობა ქართულ მიწას და აკაკის სიტყვებით იტყვისო: „ცაფიროს ხმელეთ ზურმუხტო ჩემო, სამშობლო მხარეო, სნეული დაუბრუნებულარი, კურნალა ჩემე ყარეო.“ ამ სიტყვებს შემდეგ გაიმეორებს უკვე სახელმწიფო უნივერსიტეტში. აქ იწყება უკვე ვაშლოვანის 6 ნომერი. გზა ეფთიმე თაყაიშვილის ხანდაზმულობისა. ეფთიმე თაყაიშვილს შესთავაზეს ბინა. მან უარი განაცხადა ამ ბინაში შესახლებაზე. ამას ჰქონდა თავისი მიზეზები. ჯერ ერთი ის იყო უკვე ასაკოვანი ადამიანი, მას აღარ ყავდა გვერდით თავისი ერთგული მეგობარი, მეუღლე ნინო პალდარაცკაია და მისი ყველაზე ახლობელი ადამიანი იყო შვილობილი ლიდა, რომელიც ცხოვრობდა სწორედ თავის მეუღლესთან ერთად, ნინო პალტარაცკაეს ძმასთან ერთად, ისინი დაოჯახებულები იყვნენ, სწორედ ვაშლოვანის 6 ნომერში. და ეფთიმე თაყაიშვილმა მოისურვა ამ სახლში ცხოვრება. მოისურვა და მას მართლაც დაუქირავეს ოთახი. ეფთიმე თაყაიშვილმა გამოჭრა კარი თავისა და ნინას ოთახებს შორის და აი სწორედ ამ სახლში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, გაატარა ეფთიმემ თავისი ცხოვრების უკანასკნელი წლები. ძალიან დიდ ნაწილს კაპიტანო ნინოს ჯერა, რომ არ დახვდნენ სათანადო პატივით მას და არ შესთავაზეს უფრო ღირსეული პირობები. არა, ეს არის მცდარი აზრი. ეფთიმე თაყაიშვილი მიიღეს დიდი პატივით. ის აღადგინეს უნივერსიტეტის პროფესორად, მაშინვე როგორც ჩამოვიდა და 1946 წელს, როდესაც შეიქმნა აკადემია, მეცნიერებათა აკადემია, ის გახდა მეცნიერებათა აკადემიის წევრი. აი თქვენ ამ მუზეუმში ხედავთ მაგიდას,
რომელიც ეკუთვნოდა ექვთიმე თაყაიშვილს, ეს მემორიალური ნივთია, მაგრამ შემდეგ ეს მაგიდა მოხდა მუზეუმში. მუზეუმში ამ მაგიდასთან იჯდა ასევე მისი მოწაფე და მისთვის ძვირფასი ადამიანი იროდიონ სონღულაშვილი. დღეს ამ მაგიდას თქვენ აქ ხედავთ, ეს მემორიალური ნივთია და ძალიან საციამოვნოა, რომ აი ზუსტად იმ მაგიდას ხედავთ, რომელთანაც ეფთიმემ, არ ვიცი, ალბათ უამრავი თავისი ნაშრომი შექმნა და ასე რომ ძალიან ღირებულია ჩვენთვის. ძალიან სიმბოლურია. ღმერთკაძე ვსაუბრობთ ფაქტობრივად. მაგრამ უცნაური არის ის, რომ ეფთიმე თაყაიშვილის დაკრძალვას 40-მდე ადამიანი ესწრებოდა. რას ნიშნავს ეს, ჩვენ არ შეგვიძლია პატივისცემა? ეფთიმე თაყაიშვილის დასაფლავებას, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან ცოტა ადამიანი დაესწრო, დაახლოებით 42. ასეთი ინფორმაცია გვაქვს. ვინ იყო ამ 42 ადამიანს შორის? მოდით, კარგად რომ ავხსნათ ეს საკითხი. შეგვიძლია თუ არა პატივისცემა? მოდი ეს ისტორია აღვადგინოთ ჩვენ ახლა. ამ 42 ადამიანს შორის არის აკაკი შანიძე. არის სრულიად ახალგაზრდა მარიკა ლორთქიფანიძე. მათ შორის არის იოსებ მეგრელიძე. ახლა მე ჩემ წინაშე აი დაისვა ესეთი კითხვა. თუ ეს ადამიანები, რომლებიც თავისი უკომპრომისობით, თავისი სისპეტაკით გამოირჩევიან და ცხოვრებამაც გვაჩვენა, რომ ისინი ძალიან ესეთი პატრიოტები, ქართველები არიან. ანუ ვერ დავწამებთ ცილს, რომ მათ რაიმე კავშირი აქვს იმ შემთხვევაში უშიშროებასთან. არა, სრულიად გამოვრიცხავ მე ამ ფაქტს. თუ ეს ადამიანები დაესწრო და ის სახელები, რომელიც თქვათ, ყველა არ ვიცით ჩვენ, თუმცა ჩამონათვალი არსებობს ამ ადამიანებისა, რატომ არ დაესწრო საზოგადოების სხვა ნაწილი? მათთვის თუ გახდა შესაძლებელი, რატომ არ გახდა ეს შესაძლებელი სხვა პიროვნებებისთვის? მიზეზი რა შეა? მე ვფიქრობ ესეთ რამეს, რომ აქ ადამიანებს თვითკონტროლით და გაუჩნდათ და შიში ალბათ. დიახ, ტოტალური. მე ასე მგონია, რომ მათ შეეშინდათ. რადგან თუ ამათ ვერ აუგრძალეს, მიუხედავად იმისა, რომ აი მარიკა ლორთქიფანიძის გადმოცემით ვიცით, რომ ურჩევდნენ ამ ადამიანებს, რომ არ დასწრებოდნენ ამ დასაფლავებას, აი აქვე ამ ქუჩაზე, ქალბატონი მარიკა იკონებს ამას, მაგრამ მას ჰქონდა სურვილი და მაინც დაესწრო. იოსებ იმედაშვილი, რომელმაც ძალიან დიდი რამ გააკეთა, შეუთანხმდა აი ამ მანქანის, რომელსაც უნდა გადაეყვანა მიცვალებული სასაფლაოზე, ძღოლს შეუთანხმა და თანხა გადაუხადა. სთხოვა, რომ უნივერსიტეტთან შეეყოვნებინა ეს მანქანა. სულ რამდენიმე წამით. მაგრამ ისეთი აღმოჩნდა ეს ძღოლი, როგორც ჩანს მან იცოდა ეფთიმეს სხვა წლის შესახებ. საკმაოდ დიდი ხნით, თითქმის მთელი 15 წუთით გააჩერა ეს მანქანა უნივერსიტეტთან. უნივერსიტეტის ეზოში ხალხი იყო შეკრებილი და მათ ტაშით გააცილეს ეფთიმე თაყაიშვილი. ეს მოგონებებშია, იოსებ მეგრელიძის მოგონებებში. შემდეგ უკვე სასაფლაოზე, როდესაც მიაბრძანეს მისი ნეშტი, სასაფლაოზეც იყო ძალიან ბევრი ადამიანი, თითქოს თავიანთი მიცვალებულების საფლავზე იყვნენ მისულები. შეიძლება მართლაც იყვნენ თავიანთი მიცვალებულების საფლავებზეც და დაამთხვიეს სწორედ ამ დროს. იქაც მრავალმა ადამიანმა გააცილა ეფთიმე თაყაიშვილი. რა თქმა უნდა, იქ მიტინგიც გაიმართა, სიტყვები წარმოსთქვეს აკაკი შანიძემ. იქ სწორედ პირველად ნახეს ეფთიმეს ახალი გამოცემა მისი შრომებისა და ცნობილი სიტყვები წარმოთქვა იქ აკაკი შანიძემ, რომ შენ არც ტაში და არც მიტინგი არ გჭირდებაო, შენ ტაში, შენ დიდება არის სწორედ შენ მიერ განვლილი ცხოვრების გზა და ის წიგნები, რომელიც შენ დაუტოვე ქართულ საზოგადოებას. აი ასე გააცილეს ეფთიმე თაყაიშვილი და შემდეგ უკვე ღირსეულად მან დაიმკვიდრა უკვე პატივით, მაგრამ მოკრძალებული პატივით. მოკრძალებულად, ვერ ვიტყვი, რომ ეს იყო დიდი პატივი და ის, რაც ეფთიმეს ეკუთვნოდა, რა თქმა უნდა, არისო ეს პატივი. მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ იყვნენ გაბედული ადამიანები, რომლებმაც თავისი
აი აი შიში დათრგუნეს, დაძლიეს და მაინც გააცილეს ეფთიმე თავის გზაზე. რა თქმა უნდა, გმირობას ჩვენ ყველას ვერ მოვთხოვთ. ბუნებრივი ამბავია, მაგრამ შეუძლებელიც არ ყოფილა, როგორც ნახეთ, ხო? შემდეგ ეფთიმე თაყაიშვილი განისვენებს იქ, სადაც მას ეკუთვნის, ეს არის თაწმინდის პანთეონი და მასთან ერთად განისვენებს მისი მეგობარი, მისი თანამებრძოლი ნინო პალტარაძგაია. მე ყოველთვის ხაზგასმით აღნიშნავ ამ ქალბატონის ყვაძს, რადგან ეფთიმეს მარტო არ გაუვლია ის ეკლიანი გზა, ის სატანჯველი, რომელიც სწორედ აი არ ვიცი, თავი გოლგოთა. ნინოსთან ერთად გაიარა მან ეს გზა. რა თქმა უნდა, მერეც გააგრძელა მარტო 20 წელი ცხოვრა ნინოს გარეშე, მაგრამ ნინო იყო აი ამ დიდი გზის ხერხემალი, ფაქტობრივად. ხერხემალი და მისი თანამებრძოლი და მეგობარი. ჩვენი საუბრის დასასრულს, ქალბატონო ნინო, მინდა ჩემი მოსაზრება გაგზიაროთ. მე ვთვლი, რომ კულტურა რეალურად ვითარდება მაშინ და მისი მნიშვნელობა ესმით, როდესაც ერი თავისუფალია. მე თანხმებით თუ არა? კითხვა ძალიან საინტერესოა, გიორგი. მაგრამ ვერ დაგეთანხმებით. ვერ დაგეთანხმებით, რადგან მაგალითები გვაქვს ჩვენ იმის, რომ როდესაც ერი ფიზიკურად არ არის თავისუფალი, არ არის დამოუკიდებელი, ამ დროს ერთ რაღაც გარკვეული უნარი გამოუმუშავდება ხოლმე გადარჩენის და შორს არ წავალ. და მე-19 საუკუნეს მოვიყვან მაგალითად. აი როგორ განვითარდა ერის სულიერება მე-19 საუკუნეში. მიუხედავად იმ უდიდესი ტრაგიკული მოვლენებისა, რაც განვითარდა მე-19 საუკუნეში. ახლა ვახტანგ კოტეტიშვილი მე-19 საუკუნეს ასე აფასებს, რომ 1801 წლიდან იწყებს, რომ ეს არის უღელტეხილი. როდესაც დარჩა ერთ მხარეს ფეოდალური საქართველო და მეორე მხარეს აღმოჩნდა რუსეთის ორი გუბერნია. აი ამ რეალობაში აღმოჩნდა ქართველი კაცი. და აი ამ რეალობაში აღმოჩენილი ქართველი კაცი რას აკეთებს? ეხლა ისევ ძალიან კარგ მეცნიერს თამაზ ჯოლოგუას მოვიხმო. ბატონი თამაზეა ესეთ კლასიფიკაციას აკეთებს. რა რჩება ერთ ამ დროს? ან უნდა შეგუოს გამოუკიდებლობის დაკარგვას, ან უნდა წავიდეს სრულ კომპრომისზე და ასიმილაცია მოახდინოს დამყრობელთან, ან რჩება მესამე გზა. რეალობა გაითვალისწინოს და დაიწყოს ზრუნვა ერის იდენტობის გადარჩენის. და მთელი მე-19 საუკუნე ჩვენ ამის მაგალითები გვაქვს. ერთგვარი ამბოხია. აი ზუსტად მე-19 საუკუნიდან იწყება ევროპეიზაციის პროცესის განახლება და ისეთი გენიოსი იბადება, როგორიც არის ნიკოლოზ ბარათაშვილი. სწორედ მე-19 საუკუნეში გამოუგზავნის საქართველოს ღმერთი დიმიტრი ყიფიანს. მე-19 საუკუნეში ჩნდება ისეთი პიროვნება ერის ცხოვრებაში, როგორიც არის ილია ჭავჭავაძე, რომლის ნაღვაძე, ნააზრევზე ზუსტად დღესაც კი ტრიალებს მთელი ჩვენი ერი. აი ამის თქმა მინდა მე, რომ ერს აქვს თვით განახლების და გადარჩენის განუმეორებელი უნარი. და აი ამან გადაარჩინა შემიძლია ვთქვა ქართველი ერი, რადგან ჩვენი ისტორია არის ძალიან მძიმე, ძალიან დატვირთული უსიამოვნებებით, მაგრამ აი ესე სრულად დამოუკიდებლობა ჩვენ მე-19 საუკუნეში დავკარგეთ, მაგრამ მე-19 საუკუნემ მოგცა ის ბიძგი, რომ დღეს ჩვენ ვართ დამოუკიდებლები. აი იქიდან მოდის ეს იმპულსები. ამბოხი გაიარა აი მე-19 საუკუნეშიც ქართველმა კაცმა და თუ გავიხსენებთ 1804 წლის აჯანყება, 12 წლის აჯანყება და შემდეგ 1822 წლის აი ესეთი უდიდესი შეთქმულება, სადაც მთელი ქართული საზოგადოება არის ჩართული. დიახ, შემდეგ არის მძიმე პერიოდი, საოცარი ნიჰილიზმი, მაგრამ მაინც ღმერთმა ჩვენ არ გაგწირა და გამოგვიგზავნა ილია ჭავჭავაძე. აი იმ დროს, როცა ერთ ძალიან უჭირს, არა მარტო საქართველოს ცხოვრებაშია ასე. მე მგონი სხვა ერთსაც უგზავნიან, გამოევლინებიან ხოლმე ესეთი პიროვნებები, ესეთი ადამიანები, რომლებიც შესძლებენ შემდეგ ამერის ფეხზე დაყენებას
და გადარჩენას. თავარი ის არის, რომ ჩვენ იდენტობა ვერ დაგვაკარგინა თავისუფლების დაკარგვამ. შინაგანი თავისუფლება მაინც დარჩა ქართველ კაცს და ფიზიკურად თუ ჩვენ ვიყავით მხოლოდ და მხოლოდ ნაწილი სხვა სახელმწიფოსი, ჯერ მე-19 საუკუნეში და შემდეგ მთელი 70 წელი, მე დღევანდელ საქართველოსაც რო უყურებ, დიახ, ჩვენ არ დაგვიკარგავს ეს ბრძოლის სურვილი, ჟინი და ჩვენი ჭეშმარიტი გზა ევროპისკენ და თავისუფლებისკენ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობას გიხდით იმისთვის, რომ ეფერებით ქართულ ისტორიას და უნერჩუნებთ მომავალ თაობას. დიდი მადლობა თქვენ, რომ ამდენი დრო დამითმეთ მეც და აი ამ საკითხებს. დიდი მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ბიომეტრიის კითხვას პასუხობდა ქალბატონი ნინო მამარდაშვილი. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.